ხიდა შეგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, რესპუბლიკური პარტია ქართული ოცნება და საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატი. ელოდი თუ არა არჩევნე უკაცრავად არჩევნების კი არა და გამოძიების ასეთი შედეგი დასრულებას, ქალბატონო თამარ. გამარჯობათ ქალბატონო ინგა, მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ველოდი გამოძიების ასეთი შედეგის დამთავრებას, უფრო მეტსაც ვიტყვი. მე საერთოდ არ ვფიქრობდი, რომ აუცილებელი იყო გამოძიების დაწყება, იმიტომ რომ სხვადასხვა ინსტანციის საარჩევნო კომისიებმა და სასამართლომ ამ თემაზე იმსჯელა და უკვე გადაწყვეტილებებიც ჰქონდათ მიღებული. მაგრამ რახან გამოძიება დაიწყო, ვიღაცაებს კითხვის ნიშნები კიდევ ჰქონდათ. კარგია, რომ გამოძიება ჩატარდა და გამოძიებამ დადო ის დასკვნა, რაც დადო. ეს, როგორც გითხარით, ეს ჩემთვის იყო აბსოლუტურად მოსალოდნელი და სხვა შედეგი იყო გამორიცხული. ვიღაცებს კითხვის ნიშნები ჰქონდათ თქვენ ბძანეთ და პირველ რიგში თქვენი კონკურენტის გარდა და პატრიოტთა ალიანსის ლიდერის გარდა, ეს ვიღაცები ალბათ იყვნენ თქვენივე თანაკოალიციელები, ხო, გოგი თოფაძე, რომელიც იმუქრებოდა, რომ სულ მალე ჩვენ ნახავდით რა ელოდა თინა ხიდაშეს და ის ამბობდა, რომ მან რეალურად დაკითხვებზე უნდა იაროს და ციხეში უნდა იჯდეს და არა დაუშვათ პირდაპირ ეთერებშიო. თუ ამ ყველაფრის მერე თუ გარკვიეთ კოალიციის შიდა ეს დაპირისპირება საიდან მოდიოდა, ქალბატონო თამარ? იმიტომ რომ თოფაძე გვარწმუნებდა, რომ გამოძიება სულ სხვა შედეგებს დადებდა. თქვენ თქვით, რომ ალბათ იყო გოგი თოფაძეო. დიახ, გოგი თოფაძე ნამდვილად იყო, ის პირდაპირ აკეთებდა იმ განცხადებებს, რაც თქვენ ახლა საზოგადოებას ამცნეთ და მე ამ გამოძიების დასრულების შემდეგ ველოდები ბატონი გოგი თოფაძეს, ასევე მრეწველთა ფრაქციის სხვა წარმომადგენლების განმარტებას, რა სიტყვიან ისინი ახლა, როდესაც გამოძიება დასრულდა და რომელმაც დაადასტურა, რომ ნამდვილად საგარეჯოს არჩევნების დროს არ ქონია ადგილი დანაშაულს, არ ქონია ადგილი უფლებამოსილების გადამატებას. მე ვფიქრობ, რომ მათ უნდა გასცენ ამოხერხულ კითხვებს პასუხი და გვითხრან, რა იდგა რეალურად მათი ნათქვამის უკან. ქალბატონო თამარ, ერთი კითხვა თუ შეიძლება, თქვენი ოპონენტი ირმა ინაშვილი, პატრიოტთა ალიანსის ლიდერი, აცხადებს, რომ პროკურატურა ამ შემთხვევაში მოექცა თინა ხიდაშელის, საქართველოს თავდაცვის მინისტრის გავლენის ქვეშ და რომ იგი მიაღწევს იმას, რომ ხიდაშელმა მაინც აგოს პასუხი. რას უპასუხებით ამაზე თქვენს ოპონენტებს? გავლენის ქვეშ პროკურატურა მოექცა თუ არა ერთ-ერთი გავლენიანი მინისტრის? იცით რა არის, ამ ეთერში გამოვიყენებ შესაძლებლობას და ვიტყვი, რომ ეს არის ბოლო ეთერი, როდესაც საგარეჯოს არჩევნების თემასთან დაკავშირებით მე კომენტარს ვაკეთებ. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება დაიღალა და ყელში ამოუვიდა ეს თემა, რომელიც უკვე ძალიან დიდი ხნის გარკვეული იყო და დღეს ბოლო ინსტანციამ, ერთ-ერთმა ბოლომ, რომელსაც შეეძლო ამ თემაზე ემსჯელა, დასკვნა გააკეთა. რა თქმა უნდა, ქალბატონი ირმა ინაშვილი არ იქნება კმაყოფილი, მე სხვა მექანიზმს მას ვერ შევთავაზებ. საარჩევნო კომისიებმა იმსჯელეს, სასამართლომ იმსჯელა, ახლა პროკურატურამ გააკეთა ეს დასკვნა. ქალბატონ ირმა ინაშვილს შეუძლია დარჩეს თავის პოზიციაზე, რომელიც თავადაც იცის, რომ თავიდან ბოლომდე მცდარია, მან შესაძნიშნავად იცის, რომ არჩევნები ჩატარდა თავისუფალ და კონკურენტულ გარემოში, სამხედრო ბაზა საგარეჯოს ტერიტორიაზე იმყოფება, შესაბამისად სპეციალური უბნის შექმნა იქ საარჩევნო კოდექსით იყო გათვალისწინებული და სამხედრო მოსამსახურეებმა თავისუფალ გარემოში მისცეს ხმა და ეს საბოლოო ჯამში არჩევნების შედეგების მიხედვით ის არ გამოვიდა, ის არ აღმოჩნდა გამარჯვებული. ის უკმაყოფილო არის, ბუნებრივია, ამას გააგრძელებს, ეს მისი უფლებაა. ქალბატონო თამარ, ანუ რესპუბლიკურმა პარტიამ ბოლოს, ის დღეს საბოლოოდ დახურა ეს თემა და ეს იყო თქვენი ბოლო შეფასებები საგარეჯოს შესახებ? აბსოლუტურად, უკვე 5 თვეზე მეტი გავიდა, როდესაც მას შემდეგ რაც არჩევნები ჩატარდა, არაერთ ეთერში ვიყავი, არაერთი კომენტარი გავაკეთე. ნამდვილად არანაირად არ მაქვს სურვილი, რომ თავდაცვის პოზიციაში გამოვიდე, მაშინ როდესაც სახელმწიფო ინსტიტუტებმა ამ თემაზე უკვე იმსჯელეს. შესაბამისად, რესპუბლიკური პარტია მე პირადად წყვეთ ამ თემაზე კომენტარების გაკეთებას და ახლა ველოდებით პირიქით პასუხებს ველოდებით ჩვენი კოალიციური პარტნიორებისაგან, ამ შემთხვევაში ბატონი გოგი თოფაძე გან უშუალოდ რა კომენტარს გააკეთებს მას შემდეგ, რაც პროკურატურამ თქვა, რომ დანაშაულს ადგილი არ ქონია. წარმატება მინდა, გისურვოთ. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში მონაწილეობისთვის. მაშასე საგარეჯოს მაჟორიტარი რესპუბლიკური პარტიიდან თამარ ხიდაშელი აცხადებს, რომ მათ უკვე დაასრულეს და დახურულად გამოაცხადეს ეს თემა და ახლა ისინი ელოდებიან კოალიციური პარტნიორებისგან, კონკრეტულად მრეწველებისგან და მათი ლიდერისგან ახსნა განმარტებებს. შეგახსენებთ, გოგი თოფაძე იყო ადამიანი
ადამიანი, რომელიც აცხადებდა, რომ რეალურად თინახი და შელი იყო დასაჭერი, რადგან მან გააყალბა არჩევნები და გოგი თოფაძე ელოდებოდა, რომ ასე დასრულდებოდა გამოძიება, რომ მოხდებოდა თავდაცვის მინისტრის პასუხისმგებლობა. მე დავემშვიდობები ქალბატონ თამარ ხიდაშეს.